წინწაწეული ადამიანი კულტუროლოგი განათლებული ჩვენზე მეტად ვიდრე ჩვენა ვართ, სხვანაირად შეგვახედებს, რომ ეს არ არის მითოლოგია, რომ ფიქრობთ ამ საკითხზე და რომ ეს არ არის, ვთქვათ, იმას რომ გაყვებიან რელიგიის ისენი გაყვებიან ორიგენის ახსნა განმარტებებს, რომ ესე სიმბოლოებია, მითოლოგია არის. ხო გითხარით, პირველი 11 თავი როგორც მითოლოგია ესია მიბმული ბიბლიასთან და ეს სწორი არ არის. თუ რეალობა ეგ არ არის, დანარჩენი ცინგრევა ყველაფერი, ხო? აი სწორედ ამ კაცსაც ესე უფიქრეა ამაზე და მე რო ეს გვიანდა მეწი ეს ციგნე სადღაც 1-2 წლის უკან სულ მაგაზე ვლაპარაკობ. ჩვენ მაინც კარგია რა, რომ ნახავ კომპეტენცს ავტორს. ეს არ არის ვიღაცა ქუჩის კაცი. ეს არის მიღებული კაცია რა, სამყაროში, ინტელექტუალურ სამყაროში და ხელს ვერანაირ წამოკრავს ამას. ამას იყენებს ციტირებით ყველა, იგივე ჯონ მაკარტურები და სულ ყველა, ფრენსის შეფერი. სულ 72 წელი ცოცხლა ამ კაცმა, 912-ში დაბადებული და 84-ში გარდაიცვალა. მაგრამ ძალიან გემრიელი კაცი არის რა. ასეთი ინტელექტუალები ღმერთმა ამრავლოს სამყაროში, რომ რაცას გაგვაგებინებენ, იცი და არ ვიქნებით ისეთი მეშჩანები, რომელიც მეშჩანური პერსონაჟები კარგად წარმოაჩინა ბალზაკმა თავის რომანებში. ვინც იცნობს, აი გული შეგიწუხდებათ, იმასაც ალბათ როგორ ქონა გული შეწუხებული ბალზაკს იმ სამყაროში ცხოვრობდა. აი როგორ იტანდა იმ სამყაროს, რომელიც მაგან დატოვა ლიტერატურულ იმაში რა. მე რო ხელახლა კიდე გადავხედე ამას, გული შემეწუხდა რა. ადრე რო კითხულობდი ვერთობოდი, ახლა რომანებს კითხულობდი გასართობად. ახლა შემეცნებისთვის. შემეცნების სამსახურში მხატვრული ნაწარმოები. ადრე მხატვრული ნაწარმოებით ვერთობოდი, ფილმებში ვერთობოდი. აი დრო გავატაროთ. წიგს ავიკითხავ, რომანი გავერთო. ახლა თურმე ეჭრეტაც არის საჭირო და ასე რომ არ ჩავთვალოთ, რომ ადრე რაც აიკითხეთ თქვენ, ის თუ არ გადააფასეთ, არ ველერ გამოვა, ხო? თქვენი ტესტი არის თქვენი განვითარებისა, ინტელექტუალური განვითარების. ერთ ადგილზე ხوارტკებნით, ხო? ეს არ არის ეს რაღაც ანეკდოტების კრებული, რომ წავიკითხოთ ვიხარ ხართ. ეს არის შემეცნებითი წიგნი, დამაფიქრებელია თემა. თან ბიბლია ვინც იცის, იმას სულ გაუადვილდება ამისა. ვინც ბიბლია იცის, იმას გაუადვილდება. შეიძლება დისკუსიაში შეხვიდეთ ამასთან, კარგი გაგებით. ხო, როგორ აბარგორიზდება სულიერად ადამიანი, ხო? ძალიან კარგი რამეა. საწყენია, რომ ქართულ სივრცეში ბევრი მილიონერები გაგვიჩნდა, მილიარდელიც არის, მაგრამ ამას ყურადღებას არ აქცევენ. რატო მას განათლების მოყვარული? ყვირის ქართული განათლებას არ ყვარებია განათლება, იცით? ეს არ არის გან, ეს უფრო არის იმპრესიონიზმი. აი შემეცნების საკითხში ქართული იმპრესიონისტია. შთაბეჭდილება განათლება აქვს მას. ამხრივ ყველა შთაბეჭდილებაში არის, განათლების შთაბეჭდილება. იმპრესიონისტები არიან გნოსეოლოგიის განხრით ქართველები. ესენი არ არის ღრმად ჩამჯდარი მაგიმაში. ეს არ არის ეს ვთქვა ემოციურად თქვა. პირდაპირ გაგებით ვლაპარაკობ. მე უსმენ ყველა ინტელექტუალურ საქართველოში არ უშვებ არავის. თუ ადვალშია დამალული არ ვიცი, მაგრამ ვინც გამოდის და ჯერ მაშინაც რო ვიყავი, როგორ შეიძლება ინტელექტს არ მოусმინო? არა, იმპრესიონისტული განათლებაა ჩვენთან. მეცნიერებიც ესეთი, რა დღეში ვართ? აი რა დღეში ვართ? რა ქვეყანა ეს? ვაქებთ ტერიტორიას, ვაქებთ იმ პატარა კვადრატულ მეტრებში მოთავსებულ მიწაწყალს და უფრო მეტი ვიძახთ, რომ ეს მარიამის წილხვედრ ქვეყანაა და მე რა საკეთებ ამ წილხვედრ ქვეყანაში? მარიამმა თუ ჩაგაბარა ეს, რატო არ მუშაობ მაგ მიწას, რატო არ ამუშავებ? რატო არ ულვით მაგ ქვეყანას? რატო არ ულვით ერთმანეთს, ვინც დასახლებული არის მათ? სადაჭა ვიძახოთ ახლა მარიამის წილხვედრ ქვეყანა და ამით დავიმშვიდოთ თავი? და ხო ვიცით, მე ამ მარიამმაც იცოდა, რომ დედამიწას მარადიული სტატუსი არ აქვს. მარიამმაც იცოდა ეს. ხო და რაღაცა დაგვაფიქროს ამან. და დაუტოვოთ მომავალთაობას, რომ სანამ დაიწება უკეთესი, რომ რაღაცნაირად მოასწრონ ქრისტეს შემეცნება და ახაცა და ახალ დედამიწაზე ყველა გადავიდეს ქრისტიანი. თორე ისე ეს რომ დაიწება და თუ ქრისტე არ მიიღე, იმასთან ერთად შენც დაინთქმები, ხლე ეჭუგებარებათ. ჯოჯოხეთი ხო არის რეალობა? ჩვენ ვაქ დეფიციტი გვაქვს და ვართ 11-ის კინკლაუბაში. იგრე მოგვაძოს ვინმე და ჩვენზე უკეთესად ეს გააკეთოს. ეს იქნება გამარჯვება. მე ახლა სანამ ესეთი ათეისტები იქნებიან, როგორც ულრიკის ნაირი ხალხია, აფელი არ გამოვა. ამ ჭყაპნას ინგლისურის რაღაც აიღე წიგნი და თარგმნე, თუნდაც ათეისტური ლიტერატურა მაინც შეიტანე, მან და ძლიერი ათეისტები არიან. ეს მაინც თარგმნე, კითხავს და იმას ისწავლის ხალხი, ხო? მეუნება არ ვისარგებლო იუთუბით. შენ არ უნდა ისარგებლო შენ, იმიტომ რომ შენ ქრისტიანი არ ახარ და ამით რო ისარგებლო დაიღუპები. აი, იმიტომ რომ უჭიტინებ მაგ ბარდელებს, უჭიტინებ რაღაცა სექსუალურ რაღაცებს. არ და ათეისტს აბა რა უნდა აინტერესებდეს? ათეისტისთვის არის ხორცები. ხორცების გაქანება. თუმცა ხო გითხარით, ეს არაფერი ათეისტი არ არის. ვინ გვიშლის? რა გვიშლის? ღმერთი არაფერს არ გვიშლის. ტექნიკაც მოიხმარია. სიყვარულე და რაც გინდა ქენი, მაგრამ მე ვიცოდე რომ ამაზე პასუხსაგებ. თუ ეს არასწორი არის. თუ ამას ცუდ სამსახურში იყენებ. ვითხრა რა ამბავი რა. ეს კომპიუტერი იცი სამან უფიქრი, ეს კომპიუტერი საიდან არის? ეს არის ადამიანიდან. ადამიანი ვინ შექმნა ღმერთმა? ადამიანის ტვენი როგორიც არის, ისე მუშაობს კომპიუტერი. აი ფაილები, მეხსიერება, აი ხანდახან რომ აქვს შეტანილი რაცა მაქვს მე თავში, ყოველთვის ზედაპირზე რაც შევიტანე ზემოთ პირველი, ის დომინანტობს
და დაბლა მიდის და მიდის ძველი რაღაცები, მაგალითად 10 წელს უკან რა შევიტანე ჩემ თავში. რაღაცა წავიკითხე 10 წელს უკან. და აღარ მჭirdება. ეს შემონახულია. როგორც კი კითხვას დასვამთ და ის რაც თავშია შემოტანილი, ცოტა ხანი მჭirdება რომ ამოაგდოს ეს ფაილი და მეკითხრათ, გავიხსენო გვარის სახელი და ყველაფერი. აი ესე არ მუშაობს კომპიუტერი? ხო და კომპიუტერს კი არ ვაქებ მე. მე ღმერთს ვაქებ ადამიანი რო შექმნა და ადამიანმა კიდე ტვენიდან კომპიუტერი დამიტა. ამას ეს ვერც გაიგებს. მე რა ესეთი გავრცელებული ის არის რაღაცა გაცვეთილი ფრაზა, ალბათ თქვენც ხშირად მოგისმენთ, გვეშველება რამე, გვეშველება რამე. ამას ქრისტიანი არ იძახის. გვეშველება რამე, ახლა ქრისტიანად ეწოდებოდა და თან კითხვა დასვა გვეშველება რამე. ეს ცოტა უკვე რაღიმილის მონგრელი არის. რას თქვი გვეშველება? არ გვიშველა განა ქრისტე. მაგრამ ყურადღებას აქცევენ ამას. აცობრიობა მამას ყურადღება მიაქცია სამყაროს შემოქმედი რომ შემოვიდა. ნაშველი არ არის. ადამიანი არ გამოსტაცა ცოდვას და სიკვდილი არ დაამარცხა. მარადისობის გზა არ გახსნა. ნაშველი არ არის. ახალი სამეფო და თვითონ მეფე ნაშველი არ არის. მე აი კამათები და გვეშველება რამე ვიძახებ. თუ ამას არ მიაქცია ყველა რა უნდა გეშველოს კაცო? დღითი დღე ბერდები, კვდები, დაავადებები მოდის. რა უნდა გეშველოს? არიცი რომ მოკდავი ხარ. შენამდე ადამიანები იყვნენ, ბოგინობდნენ ამ დედამიწაზე წავიდნენ. ჩვენც ასე ბოგინობთ და წავალთ. 100 წელი მერე სხვა კანტორა იქნება ხათა სხვა პრობლემებით. ხო სხვა ათეისტები იქნებიან კიდე, რომლებიც უფრო დააჩქა, ათეიზმი უფრო გაიზდება მაღალ დონეზე. ეს ღაპარი რელიგიებისა, მოზღაპრო რელიგიებისა ათეისტური, ხარდამხარმიდან ათეისტებისა. აი ეს ყველაფერი დაწვას აუცილებლად დაიწება. დაიწება ამაზე ორი აზრი არ არის ღმერთმა თქვა და შენ ვინა ხარ ღმერთს რეკამათები? შენი შექმნელია დედამიწა. შენ სად იყავი? როცა იქნებოდა დედამიწა, ეს უსქესო არსება ულერკი სად იყო? როცა სამყარო იქნებოდა. სკოლაში როდ ჩაუდეს დარვინიზმი და გონია რომ დარვინმა ქემაის თვითონ იკვლია რაღაცა თავის თვალებით და ყურებით დაჭყაპნა ის სიზულელი რომელიც ბოლოს სიკვდილის დროს სიკვდილის წინა პერიოდში გადახაზა მაგანეს ეს ვარაუდია ჰიპოთეზა ჩემიო მაგრამ ეს დამალეს ასე რომ გამაოცე რა ათეისტი ხარ ბიჭო ჰო შენ გამაკვირე რომ ეს დაძლიე ათეიზმით რას გამაკვირებს საბჭოთა კავშირში დაბადებული ვართ ყველა პიონერი კონკავშირი მარქსისტები და მთელი პარლამენტი გაჯეჯგილია ათეისტებით რას მაკვირებ? ეხლა მე მაგით გადასარევია პირდაპირ რა. ხო და დამანახეთ აგერ ათეისტები რას მიშენებთ აგერ პარლამენტში რო ათეისტები ზიან. მართლმადიდებლობაში რო ათეიზმი არის. ჰე, აი ამიშენეთ ეხლა სამყარო. რატომ ინგრევთ ქვეყანას და რატომ არის ქვეყანა კალმახელიძეების კარმი დამოსავით მორღვეული? ისე იყვიან ათეიზმი ხა თითქოს იმას აჯობებდეს რა რომელიღაც ასაცილოა რა. ძალიან პრიმიტივები არიან ათეისტები. აი ძალიან პრიმიტივები. რა ათეისტი ხარ გე? ეს მის რას ლაპარაკობ? გიფიქრია? პროპაგანდა ხარ შენ, ცოცხალი პროგრამა მელაპარაკები, აი დაგიპნოტიზირებული მელაპარაკები, მაგრამ სხვა ბავშვურ კითხვებს, იცი? რატო სარგებლობ იმაზე, ამაზე? ეს არის პრიმიტიული კითხვა, ძალიან პრიმიტიული. უცოდინარობის ის არის ეს კითხვები. ამას გონია მე 20 საუკუნეშია მეცნიერება. ამან იცის ეგვიპტის პირამიდები როგორა შენ და? და რამდენი ხანია დგას? ან ბაბილონზე წარმოდგენა აქვს ამას, რაც აღარ არის ცივილიზაცია. გონია ახალი ეს არა და გონი ამას გონია რომ კომპიუტერი აი ახლა გაკეთდა და არისო? არ არსებობდა? სწორედ ეს გავაანალიზეთ ჩვენ რა განსხვავებაა ქრისტიანსა და არაქრისტიან შორის საქართველოში. ვაი იმას, ვინც ათეისტია მაგ ქვეყანაში რა. ბიჭო, რა აძლევინებს ათეისმა და თან არაფერი რო არ აქვს და არც არავინ არ აყავს და არც მთავრობაში არ არის. აი ესეთი თარელი თავით ათეისტი ღატაკი, არ ვიცი, რა ვიცი, თავსრობატოვარი კლავს აუცხდებით. არ მესმის, ხო, აქ ვერ ხარობ, კომუნიზმი აქ არ არის, აფული არ აქვს, თავსრობატოვარი კლავს. ათეისტი თავი უნდა კითხვა უნდა დაუსვა, თავსრობატოვარი კლავს. ღმერთი არ აღწამს. მატერიდან არაფერი არ აქვს, შემოსავალი არ აქვს, ფული არ აქვს. რატო ხარ ათეისტი? რატო არ ქრისტიანი ღარიბი გეტყვი? მე მომავლის იმედი მაქვს, აწმყოსი არა და შენ კიდე ათეისტი მომავლის იმედი არ აქვს. სიკვდილია წინ, გაქრებ. ასე რომ ჩვენი ის ულრიკა ამაზე არც უფიქრია რა, მართლა ულრიკა არის არა. მე ხო გითხარით ბალზაკის იმ ნაწარმოები. რა არის უბედურება იმ პონისი? ესეთი პერსონაჟი არის პონის. პერსონაჟი არის ბალზაკის პერსონაჟი არის რომანიდან ბიძაშვილი პონისი. ორი ისაა აქ მაგას 846-ში დაწერა ეგა, დაიწყო ერთ წელწადში დაამთავრა ეგა. ბალზაკი მაიცოცხლა 51 წელი, 1850-ში გარდაიცვალა. ესე იგი, თავად 47 წელსაც ბალზაკი წერს აი ესეთ რომანს, სერიებს. მთლიანად მთელი მის შემოქმედება ხასიათდება როგორც ადამიანური კომედიები. და აი აქ არის ორი ცალცალკეც გამოიცა ეს ციგნები თავის დროზე საფრანგეთში 19 საუკუნეში და ერთათაც იყო ერთი თემა იყო. ესე იგი ბიძაშვილი გოგონა, ბეცი და ბიძაშვილი პონისი. გაერთიანებული ერთი ფაბულა აქვს ამას. ეს პონისი არის რაღაც მესამე მეოთხე თაობის ბიძაშვილები არიან, პირდაპირ ნათესავები არა. ეს არის 60 წლის კაცი
რომელიც 40 წელის განმავლობაში აგროვებს ანტიკვარულ იმებს, ფერწერულ ყველაზე მაგარ მოკლედ შედევრებს. იტალიაში მოგზაურობდა, არის თვითონ მუსიკის მასწავლებელი, მუსიკის წერს, მუსიკაზე პარტიტურებს, თელი რაღაცებს, არის კაპელმეისტერი და ამით ირჩენს თავს, მაგრამ აქვს მაგარი კოლექცია. ზერო ყველას თვალები ზედ რჩება, ყველას არაჩვენებს ეს. ეს არის ესთეტი, აი ეს პონის 60 წლის ასაკში. აი ესე იწყება რომანი, როცა შემოდის უკვე პარიზის რაღაც იმეში და მანამდე 1805 წლიდან მთელი 40 წლის განმავლობაში ყველაფერს იძენდეგ ამ შედევრებს. აქ არის ყველა იტალიელი მხატვრის თითქმის, გერმანელი დიურერი იქნება, რაფაელის, ხო ტიციანის, მერე ფაიფურები, ყველა ნაკეთობები, ლუდოვიკოს ძაქაცოლის რაღაცა მარაო. მოკლედ აქვს ძალიან მაგარი კოლექცია და ტკება ამით ეს კაცი, ესთეტიკოსია, მუსიკოსი არის. არც ოლი ყავს, არც შვილი, არავინ არ ყავს, არც დედა, არც мама და ქეკავს, გამოქეკა ყავიჩხიკვის მამი და მესამე, აი ტრაიროდნი რო არის და ჩეტვირ და აი ნათესავი. და აი ამა გაუხარდა რომ დაენათესავ და მას და უყვარს კარგად ჭამა რო გითხარით, აი გურმანი არის. სადილობს ვირადღირებული მეებში ჭამს, ესე ულის თავის თავს, მაგარი კოლექცია აქვს და აი ამ ნათესავებთან დაკავშირდა. გადაწყვიტა რომ ეს ნათესავი გოგონა გაათხოს ერთ ბანკირზე, ძალიან ძლიერ ბანკირზე და დაიწყებს გარკვეულად შუამავლობას, როგორ შეახვედროს ხო ზეპური საზოგადოება ეს, როგორ შეხვედროს. ამიტომ დაინიშნა ადგილი, პონისმა დანიშნა თავის შეხვედრის ადგილად სახლი. თან ვითომ ესე რომ არ იყოს უხერხულობა რო არ იყოს და გაჩვენოთ ჩემი კოლექცია. ოღონდ კაი აზრია და კოლექციის საჩვენებლად დაპატიჟა ეს კაცი და ეს თავისი შორეული ნათესავი ელენე ქვია, 20 წლის გოგონა. ის 40 წლის არის ის ბანკირი. აი აქ შეხვდებიან, თან გაგიჟდებიან ამ კოლექციას რო ნახავენ, გადაირევიან. ქალის დედმამა მაღალი საზოგადოების წარმომადგენლები არიან, მოსამართლე არის უმაღლესი მამამისი და უნდა რომ კარგ ოჯახში და კარგ შეძლებული იმას თან დააკავშიროს თავისი ქალიშვილი. და ახლა ვინ იქნება ახლა ძლიერი ფულის პატრონი, მილიონერი და რაღაც ეს ბანკირი. ესეც ქალს ეძებს, ძალიან ესეთი გერმანელი არის წარმოშობით ეს ბანკირი, თუ ებრაელი არ ვიცი, აღარ მახსოვს კარგად და მოეწონა გოგონა. 20 წელი გოგონა, დედისერთა გოგონა არის. მოეწონა ეს გოგონა. ყველაფერი თვითონ იჩარხება. ყველაფერი, კაი ეს ბედნიერი არის გოგონას мама და გოგონას ეუბნება თავის ქალიშვილს, თვე საქმე, აი ესე კარგად დაგვერგვინდაო. საშვილიშვილო პენსიას დაუნიშნავო აი ამ ნათესავს, ეს პონის. და ვერ მოითმინა ქალიშვილმა და ყურში ჩაჩუცულა ამას თავის ამ უფროს ნათესავს, რომ мама მის ესეთი პირობა დადო და ეს გახარებული არის. შეტრიალდა ყველაფერი. მას მე როცა ესენი ოჯახში ესტუმრებიან, ახლა ქალიშვილის ოჯახში ეს პონისი და აი ეს კაცი და პონისია ხო შამავალი ვითომ. და კითხავს დასვამს ეს ბანკირი, ადრეც მოგიყევით. თქვენ ერთადერთი ქალიშვილი ყავთო? კიო. ხო და მაშინ იცირაო? მე ვერ მოგატყუებ, სიმართლეს გეტყვითო. მე ვარ 40 წლის კაციო, კაცლებით უფროსი ვარო. მე ვარო ძალიან დამჯდარი მთელი ამბავი და მე მინდა ცოლიო. მინდა ცოლიო ისეთიო, რომ განებევრებული არ იყოსო მთელი რიგ რაღაცა. თქვენ კიდე თქვენი ერთადერთი ქალიშვილი, თქვენ თუ ეს ერთადერთი განებევრებული უნდა იყოსო. მე ვატყობო რომ დედამისის დაკვრილზე დარბის, დედა დარბის ქალიშვილის დაკვრილზეო და ეს ჩემთან ესე ვერ იქნებაო. ამიტომ უსინდისობა იქნება, ეს წავიყვანო ცოლა და ამის დაკვრილზე არ ვიარო. მე კიდე ამას ვერ შევძლებო. მე სერიოზული კაცი ვარო, 40 წლისა ვარო, ასაკი დიდიაო და ამის ხუშტურებზე მე ვერ გავივლიო. ეს არის მიზეზი და არაფერი სხვაო. ძალიან კარგი გოგოა გარეგნობით, მე ვისურვებდი აი ესეთ ლამაზ გოგონას, არიტყვება მართლეულება. მაგრამ აი ეს ფსიქოლოგიური ნიუანსი დადოწნი და ეს იყო მიზეზი ვარისთქმისა და წარმოიდგინეთ ახლა ეს თოფის გავარდნა იყო რაცაში თუ მეხის საზოგადოებაში უკვე ყველა მიცოდა რომ ეს ქორწინდება ყველა მაგით ერთობა მას ატელევიზია იყო არაფერი ერთმეთში დადიოდნენ კლუბებში და აღარ იციან რა ქნან ახლა როგორია ხალი დაწუნებულია ეს როგორ გაიტანონ ეს ამბავი ადგნდა ყველაფერი დააბრალეს პონის აი ამან ჩაშალა ეს ამბავი ეს ესეთია ყველაფერი უკუღმა, ყველანაირად ამან ისეთი ამ ნათესავებმა დენამ განსაკუთრებით ისე დაატრიალო მთელი საზოგადოებაში გაიტანა და დამნაშა ვერ ის ეს კაცი. საზოგადოებამ ეს კაცი მოიწვლა. ყველამ გადაუკეტა გზა. დიდხანს ჩაიკეტა სახში და გაიცნო ერთი მეგობარი კაცი გერმანელი წარმოშობის საფრანგეთში, მისივე ასაკის და ის უგებს ყველაფერში. მეტი მეგობარი მაგას აღარ აყავს. ის პატრონობს. ძალიან იმოქმედა ამან სტრესმა საზოგადოებიდან. დიდხნის ჩაკეტილი გარეთ გამოიყვანა ამ მეგობარმა და ბახში რო დაჯდნენ. ახაც არ მოასვენეს გამოიერა ტიპმა, გაჩერდა. აა, პონის მივიდა, გამოლანწა, გათათხა, შე რა კაცი ხარო, ეს რა გააკეთეო, როგორ ჩაუშალეო? არა და ეს არაფერში არ არის დამნაშავე. დაასწრო ქალის დედამ და საზოგადოებაში ჭორი გაიტანა, რომ აი ამან ასეთი რამე გავკეთა, ამას სხვა მიზნები ქონიაო, მთელი ამბავიო და ამ დროს კაი მიზნები ქონდა ამ პონის
თუ ესენი დაქორწინებულა მთელი ეს კოლექციის მემკვიდრედ იქნებოდა ეს გოგონა, რომელიც ღირებულება მილიონები იყო იმ დროისთვის. ისეთი მაგარი შედევრები ჰქონდა, ესე იგი რაფაელი, დიურერი, ეს აღორძინების მხატვრები ყველა თითქმის შედევრი იყო 8 სურათი, რომელიც ჩამოთვლია ბალზაკს ეს მხატვრები. და ვინც არის ეს ავტორები ვერც გაიგებს, ამიტომ კომენტარებით საჭიროა წიგნით დაურთონ და გაეცნოთ ამ პერსონაჟებს, ამიტომ ბალზაკი ინტელექტუალური მწერალია და განათლებულობას ამჟღავნებს რომანებში. ცოდნას, ფსიქოლოგიას, მაგრამ ამჟღავნებს ეს კრიტიკული რეალიზმის წარმომადგენელი და საოცრად ნაკითხი მწერალი იყო თავისი დროის. ანტიკური ლიტერატურაც ესმოდა და შედარებებიც აქვს ამ პერსონაჟებთან. ასევე მე-18 საუკუნის ფრანგულ ლიტერატურას მუსიკა ესმის და ყველაფერი ეს ამ ნაწარმოებში მიმობნეული არის. ხო და ეს ჩვენი პონსი გამირი მთავარი 60 წლის კაცი მაგარი დარტყმა მიიღო ფსიქოლოგიური. ბალზაკი ამ ნაწარმოებით აკრიტიკებს მაღალ საზოგადოებას, ბურჟუაზიას ყველანაირი მამაძაღლური გზით, რომ ადამიანს პობენ და თახსირი გზით უნდათ მითვისონ სხვისი ქონება. ბალზაკის თემები ეს არის ძირითადად, ხო? მხილება მე-19 საუკუნის ველური კაპიტალიზმისა და გულგრილი დამოკიდებულება ქრისტიანობასთან. ბალზაკსაც აქვს ბიბლიიდან რაღაც რაღაცეები, შედარებები. მე ამაზე ვერ ვიტყვე რა ქრისტიანია, მაგრამ ეს მწერალია ჯერ ერთი, მაგრამ ის კი იცის ბალზაკმა, რომ ამ სივრცეში ეს რელიგია აბსოლუტურად ეს ამათახსირებელია ამ ზეპური საზოგადოებისა და მოვალეობას იხდიან. მოკლედ ხრის ყველაფერს რაც ბურჟუაზიას ეხება. და როგორ მასხრათიგდებს საზოგადოება პიროვნებებს და აი ესე საზოგადოება დეტერმინირებული პიროვნება როგორ კვდება? ესე იგი საზოგადოება კლავს პიროვნებას. ინდივიდი ეს არ არის, ხო? ამყარებს საინტერესო ნაწარმოებებია. ხო და რო ჩაიკეტა ეს ყველასგან არ მიღებული სამსახურში და ამრეზით უყურებენ, აღარ აძლევენ იმას. მოკლედ ჩაიკეტა ეს კაცი და მარტო ეს მეგობარი დაყვება მუდამ. გადაწყვეტეს მამაზაღლებმა ამას ეს ქონება დააწერონ და მთელი ამბები იშლება აქა, ხო? ესე იგი დაავადება გამოიწვია სტრესმა, ფსიქიკურმა შავნაღვლიანობამ ჩავარდა და სრულიად ამის 60 წელი ისეთი არ არის და ძიმესენი დაავადებული გარდაიცვალა. მოასწრო რომ ეს თავისი ქონება მემკვიდრეობად გადაეცა ნოტარიალური იმით დამტკიცებული თავისი მეგობარი გერმანელისთვის, ახლა იმასაც დააწერეს ეს მახინაციური გზით და ემანეს რომ გაიგო ინსულტით ისეც გარდაიცვალა. ორივეს მეგობარი სასაფლაოზე ერთად იყვნენ და ეს ყველაფერი ეს ქონება მიითვისა აი ამ გოგონას მშობლებმა. ამებმა დააწერეს სასამართლოზე. ესე ტრაგიკულად თავდება ეს მოკლედ მოყოლილი რომანი, რომელიც ძალიან ტევადი რომანი არის. ის თვალისებად ბალზაკის აღწერას, როგორ არის აღწერილი ყველაფერი, ესე განსაცმელი რაც ვია, როგორ არის გაგიცოცხლებს მე-19 საუკუნის საფრანგეთს, ბურჟუაზიულ იმას და განსაკუთრებით ვაჭრობა, ყველაფერს უყურებენ ფულის იმით. ამიტომ აი ეს რუსულად რო თარგმნეს, ეს მე გადავხედე რუსულ იმასაც, თუმცა აღა მაგი ქართულად რამდენადაც ვსი არ არის. სათაური მაინტერესებდა და ქართულად რო თარგმნოთ, ღარიბი ნათესავები. ქართულში არ უნდა ამჟღავნებდეთ იმას, რომ ეს ეკონომიკური ტერმინია. რუსულში ბედნი ნიშნავს უბედური. უბედურიც არის. მართლაც უბედური ნათესავები. მხილებული არიან ესენი, რომ რატომ არიან უბედური? ეს სულიერად თუ დაცლილი არიან. ეს პონსი კიდე არის მუსიკოსი, ესთეტი. იგი რო აგროვებს ამებს, უყვარს ესთეტიკა. განა იმისთვის აგროვებს ამას, რომ მე გაყიდოს და არ ყიდის ეს ცოცხალი თავით არა. არაპირებს არსად არ გაყიდოს, თუნდაც რო გაუჭirdეს. ლაპარაკი არის ესთეტიკოსი უპირისპირდება ბურჟუას. მე თომას მანი მე-20 საუკუნეში ამას აგრძელებს ამ ხას ცხოვრებაზე და იმაზე, რომ აი სიკვდილი ვენეციაში, იგივე თემა არის. ამჯერად უკვე გერმანელი მწერალი მე-20 საუკუნის თომას მანი. ბალზაკის თემა არის ეს და არა მარტო ბალზაკის. ესე იგი ცხოვრებაში ესთეტი ადამიანი გაიღუნება წელში, როცა მისი ირგვლივ არიან აი დახარბებული მეშჩანები, მეჯღანუაშვილები, გაგანადგურებენ. ამათ არ მოწონთ ესთეტიკა, მათ უნდათ კოლექცია იმისათვის, რომ ფული ეს. დაზოგავენ, შეინახავენ, გაიტანენ აუქციოზე და მოგებას ნახავენ. პონისი ესეთი არ არის. მას ხელოვნება უყვარს. სიმშვენიერე, ესთეტიკოსია. როგორც კირკეგორი იტყოდა და პიროვნება არის პირველ სტადიაზე. ესთეტიკურად აღიქვამს ყველაფერს. მაგრამ ასეთი ადამიანი იმ გარემოში, სადაც ყველაფერი ფულზე ხურდავდება, ვაჭრების არის ყველაფერი, ჩაიძირება და ჩაძირეს. გარდაიცვალა. და მისი ესეთი 40 წლით დაგროვილი ქონება წაიღო მისმა ნათესავმა, რომელმაც მიზეზი იყო ამ კაცის მოკვლისა, ფსიქოლოგიური. აი ეს არის მოკლედ ბალზაკის რომანი. მე მოგიყევით რა გინდათ, უკვე იცით. ონესი გემირი. დაწერილები თუ გაინტერესებს, მე თქვენ და წაიკითხეთ ეგა, არ ვიცი ქართულად მე მგონი არ ნათარგმნი. რატომ მოყევი ესა? მე-19 საუკუნეა. ბალზაკის გარდაცვალებიდან გავიდა 172 წელი. ხო, 1850-ში გარდაიცვალა. ეხლა ვართ მე-20 საუკუნეში, 21 საუკუნის 20 წლებში, ხო? როგორი აქტუალურია, იცით? თან ქართულ სივრცეში.
საქართველოს ზუსტად ეგ მდგომარეობა ბალზაკი რო გავაცოცხლოთ იტყვის ისევ პარიზია საფრანგეთი მე-19 საუკუნე გაუკვირდება ქართულ ეს რაენაზე ლაპარაკობენ. დღეს აი ესეა ბიძინა ივანიშვილი რასაც აგროვებს იმიტომ რომ ამას ფული აქვს ღირებულია მაგრამ თვითონ უბედურია ღარიბი აი გაღალეტელია პროლეტარია ინტელექტუალურ სულიად არ ფილიარს. აუქციონზე თუ ყიდულობს რომელიმე პიკასოს შედევრს მხოლოდ იმიტომ რომ 10 წლის მერე ეს ფასი მოემატება. იგი ამით ვერტყება. ბალზაკის ეს გმირი თელი ცხოვრება რო ამას აგროვებდა შვილებით, ამით ხარობს, შევა და ისვენებს, სადაც აქვს ეს თავის ოთახში გამოყოფილი და მე ვხედავთ იმისა, რომ ამას მე ეს ფული შემოსავალი არ ხელფაზეს ეს. კაპელმეისტერი, ახლა როგორც აი დირიჟორი რო თქვა, რა ესეთი არის, რაღაც გარკვეული მასი და წერს იმებს წიდეს კიდე ნოტებს, დაწერს მუსიკას და ახლა ეს არ არის ბეთჰოვენი და არ არის ესეთი მუსიკოსი, მაგრამ მუსიკოსი, ესთეტიკოსია. აი რატომ მოათავსა ბალზაკმა თავისი რომანის გმირად აი ეს ტიპი და დაუპირისპირა გავეშებულ ფულზე გაგიჟებულ ტიპები, რომლებიც ყველაფერს იკადრებენ, ყველაფერს ყიდულობენ. მათთვის არ არსებობს ღირებული, იდეალური, ესთეტიკური, არაფერი არსებობს. და აი ასეთ ხალხმა წაიღო ეს კოლექცია შედევრებისა. მე რა კიდე იყო, როცა მე ასეთ ტიპებმა მე მუზეუმის იმათ გამოცხადა და უკვე ყველას კუთვნილება არის. და რამ ვიგინდა რა ვაჭრების მაგალთად როგორიც არიან გოფსეკები ხო გოფსეკი სინონიმია ხური მოარულის არის ხო ესეც ერთ-ერთი პერსონაჟი არის ბალზაკისა და ამავე სახელწოდების რომელიც აქ მიკრორომანი ეს მე მგონი ქართულად ნათარგმნია გოფსეკი არის ქართულად შაგრენის ტყავი არის ქართულად და არის ქართულად პოლკოვნიკი შაბერის მამაგორიოც ქართულად არის ერთი თხზულებათა რაღაცა გარკვეული ერთტომეული არის სოფლის ლიტერატურის 80 ტომეულში ქართულში დარწმუნებულია რომ უნდა იყოს მე ნახე და აი ესა ერთს მოგიყევით ეს მე მგონი ქართულად არ არის ძორ მე არ შემხედრია ქართულად ეს მე ქართულად არ ამაგწალი თქო და კიდე რომ გადავხედე ამას გახსენების თვალსაზრისით არის თუ არის აქტუალური და რა წერდნენ ეს წერილები გადაფასება მოახდინე წერილისა რომ ადრე რომ გასართობად წავიკითხავდით თორმე ეს წერილები ყოფილან დიდი ასოებით და უნდა შეაფასო ახლა შენი განათლების გარკვეულ საფეხურზე ეს წერილი და ამ თვალსაზრით კიდე ერთხელ რეტროსპექტიულის მოახდინე ამის შემოქმედება ეს უკვე სწრაფად ხდება როცა ერთხელ წაკითხული გაქვს და აღიდგენ და დაუქვენდებარებ უკვე ქრისტიანულ სამყაროში მაშინ ხო ქრისტიანულ სამყაროებით ამას არ ეკითხულობდი მე. დედა რა აქტუალურია ეცით? ეს უკვე არა მარტო საქართველოს სივრცეში აქტუალური. და ევროპა, ამერიკა. და არაფერი არ გამოცვლილა რა. ადამიანი როგორ უნდა გამოიცვალოს, ადამიანი დეგრადირებულია. ესე უკვე აი ოლიგარქები დღეს რა არის? აი რო აგროვებენ ამ ნივთებს, თელი რა ფული აუთავებენ ეს აი ეს რასაკეთებენ ეს ბილგეიცები და ესენ. აი ეს რა არის? და თავს რო გვაჩვენებენ, თვითონ მაგარი ესთეტიკოსები არიან, როგორც ბალზაკის ეს გმირები არიან, ხო? ეს ბესტის ოჯახები, სულ ეს იმ ქალიშვილის, ელენეს ქალიშვილის, სასამართლოს თავმჯდომარეს ოჯახი რო გოიმები რო არიან და ეს მართლა ესთეტიკოსია. ამან იცის რა შედევრები აქვს სახში და ამით ის ტკბება. იღებს ესთეტურ სიამოვნებას, ინტელექტუალურ სიამოვნებას. რა თქმა უნდა, ქრისტესთან მიმართებაში ეს არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ რაღაცა მეშჩანებზე მაღლა ეს კაცი დგას. მაგრამ მეშჩანებმა გამოიმარჯვეს და მოკლეს, ესე შეეწირა ორი ადამიანი ამ მეშანიზმს. ეს გერმანელი წარმოშობის მეგობარი, რომელიც ამას უვლიდა ბოლოს საწოლში რომ იყო ჩავარდნილი და ამ ჩავარდნილ ადამიანსაც კიდე ატყუებდნენ, რვა სურათი მოპარეს, სხვა ჩამოუკიდეს და ძალიან იაფად შეიძინეს და ეს ფულიც კიდე არ აღირსეს. კაცი გაგიჟდა რა. ეს ტრაგიზმი არის, იცით? ბალზაკი ჰუმანისტია. იგი აკრიტიკებს საზოგადოებას, რომელიც ჰუმანიზმის პოზიციაზე დგას, მაგრამ ვერ გაუგია რატომ არის ადამიანი აი ესეთი. თეოლოგი არ არის ბალზაკი. ისე ნიჭი არის მხატვრული სახით გადმოსცეს ის რეალობა გამრუდებული, რომელიც მე-19 საუკუნის საფრანგეთში ახასიათებს. 50 წლამდე. იგი დაიბადა 1799 წელს, 1850-ში გარდაიცვალა. მისი რომანები ყველენაზეა ნათარგმნი, თქოს ყველა ცივილიზებულ ენაზე და რუსულათაც 10 ტომეული მისი არის ნათარგმნი. და ის თქვენ მოისმენთ ალბათ პოლკოვნიკი გაგაბიჟინებს, ა თუ წაკითხული არა გათქვა. გაგაბიჟინებს კაცის აღდგომა არავის არ მოეწონა. არც ცოლს. ესე იგი, ამ ნაწარმოებით ბალზაკი აკრიტიკებს რელიგიას, სადაც ფორმალურად ლაპარაკობენ ქრისტეს აღდგომაზე. ცხოვრებაში, აბატონო, კაცი ხოლმე გაგიხარდეს. შაბერის ცოლმე ეს არ მიიღო. სახელმწიფო არ მიიღო. უკვე ხელი მოაწია ყტარი ხარ შენ. და ბოლოს ფსიქიატრულში ამთავრებს ეს კაცი. ძალიან ესეთი ფსიქოლოგიური ნაწარმოებებია. გაბატონებულია ფული, სიმდიდრე. ცოლი გათხოვდა, შვილები ყავსა და კი არ გაუხარდა ამის აღდგა. ხა კი არ ვიზახი რომ გაშორდი იმას. არა, აღუდგინე ამას თავის ის ხარისხი, გენერლის წოდება, პენსია, სულ ყველაფერი. ასე ქუჩაში კაცი როგორ უნდა გადააგდოთ რა?
მოუსმენით ალბათ თუ წაკითხული არა გაქვთ აი ამ ნაწარმოებს პოლკოვნიკი შაპირი. ნაწარმოებები ყოველთვის არის კრიტიკა იმ საზოგადოებისა და კრიტიკის ჭრილი მერე პერსპექტიული ჭრი არის ადამიანის გაკეთილშობილება. აი კი ბალზაკი ცდება. ადამიანი ვერანაირი თეორიით კარგი ვერ გახდება. ადამიანი უნდა შეიცვალოს. შემცვლელი ღმერთია. ესე იგი ადამიანმა ღმერთი უნდა იწამოს და მანამდე არის გერმანელი ევანგელისტი პროფესიით ფიზიკოსი, მათემატიკოსი, დოქტორი არის და ბევრი წიგნები აქვს დაწერილი ქრისტიანობაზე, თვითონაც ევანგელისტი იყო. მეცნიერი კაცი, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი და ძალიან კარგი და არის ასეთი კაცი რომ ახლა ბიბლიას იქ ადაგებს, წარმოიდგინეთ ის რა კარგი აუდიტორია ხო. აი მას აქვს 1 2 ესეთი რაღაც ამოვიკითხე, მისი 2 3 წიგნი მაქვს აქ ჩემთან სახლში. ესეთი რამე აქვს მას რომ ერთი პროცესია მობრუნება და აღორძინება. ეს ერთი პროცესია, უნდა მობრუნდე, ნახეთ მობრუნდე, აბრაშენი რუსულად, ნახეთ აბრაშენი ი ვაზრაჟდენი. ესე იგი თუ არ მოხდა აბრაშენი, აი მობრუნება, მე რომ მივდივარ. აი მივდივარ აწერტილისკენ და უკნიდან მეძახის ვიღაცა მობრუნდი, მობრუნდი მე და წავედი იმისკენ. მივდივარ და აღორძინება ეს დაბადება ხდება ღმერთის მეშვეობით. ჩემით არა. მაგრამ მას წინ უსწრებს ნახე ერთი პროცესი არის აბრაშენი. თუ არ მობრუნდები, ქართულში მოქცევა. მობრუნდი, შეჩერდეთ, ისაა ეძახით გზაზე, შეჩერდით. მომაქციეთ ყურადღება, მობრუნდით. მე ვარ უფალი ღმერთი. და აი ამასთან მისული ადამიანი იწევს აღორძინებას, დაბადება სულიერი, მაღლიდან შობა. ეს რეალობაა. თუ ეს არ მოხდა, ჰუმანური, იბატონო ეს წერლები კაი რამეს აკეთებენ, მაგრამ პრობლემა ის არის, თეორიით როგორ უნდა შევიცვალო? არავის არ უნდა იყოს მამაძაღლი. არავის შეგნებულად არ არის მაიმუნი. მას აქვს თეორია იმისა, რომ მე კაი ადამიანია, ის არის ცუდი. ცოდვადაცემული ადამიანი სულ ააპარავებს თავის ცოდვილ ბუნებას. ამართლებს ესე იგი. ესე იგი ვერანაირი იმით, რომ აი მწერლები როგორ ვიწერა, რატომ არის რომ მწერლების დამსახურება ის კი არის რომ ადამიანი შეცვალოს. ქართულ ლიტერატურაში, სკოლაში მაგალითად დააკისრებული ქონდა ლიტერატურას, ჰუმანიტარულ ლიტერატურას ადამიანი შეიცვლება. არა, ადამიანი ლიტერატურით არ იცვლება. მაგარი რამე ეს თუ ესე მოხდა, მაგრამ როგორ უნდა შეიცვალოს ლიტერატურის კითხვით ადამიანი უფრო კარგი უნდა პირიქით ინიღებება, უფრო მაგარი გაიძვერა ხდება. განათლებული კაცი ქრისტეს გარეშე ყველაზე საშიშია რო იცოდეთ. იმიტომ რომ ის მაგარ ხერხებს ფლობს, მოგატყუებთ. მოგატყუებს განათლებული კაცი უღმერთო, შეგაყარებს თავს, გამოგიყენებს და გადაგაგდებს. თუ ხალი ხარ. მოტყუდები და გაუნათლებელს შენ შეიმეცნებ და ვერ მოგატყუებს. ხილებულია. ამიტომ ცოდვილი ადამიანი განათლებას რო ეუფლება, ის უფრო საშიშია. ვიდრე ცოდვილი ადამიანი გაუნათლებელი. ხლა სამყაროში ხომ მოვიდნენ განათლებული ხალხი? მე ვარ თკარგად. არ გვატყუებ ეს მთავრობა, განათლებული ხალხი არ არის? საქართველოს მთავრობა განათლებული არ არის? ბჭალებს მოათავსეთ ეს განათლება. მე უფრო მაგრად გაიძვერები არ არიან? არ გვატყუებენ? ხო ტყუდებიან. აბა გაუნათლებელი კაცი როგორ მოგატყუებთ? ვერანაირად პირიქით თქვენ ამოძერავით მას. ამიტომ აი ამ ნაწარმოებშიც ლიტერატურა ხლა როს სახავს აწუხებს ბალზაკს იცი? ეს აღწერა კარგად. მაგრამ გამოსავალი რა არის რომ იყვნენ გამოსავალი? ამით კი ნახე რომ ჩამახედებს ახლა მე ჩემ თავში რომ ვიგინდარა ვარ. არა მე ვიტყვი იცი რა არის მე ძლიერი ვარ. ეს სუსტია უნდა მოკვდეს, ეს სულელი, ამან არ იცის ცხოვრება. ამან არ იცის ეს რა არის. ამიტომ ლიტერატურა არ ცვლის ადამიანს. არც დიპლომები ცვლის ადამიანს. ეს რომ ასე ყოფილიყო ქრისტეს მოსვლას რა აზრი ქონდა მაშინ? იტყოდა განათლება მიიღე, წიგნები კითხე და გამოიცვლებით. აი ვიცი წიგნების მკითხველი იყო კირკეგორიდან დაწყებული ყველა, მაგრამ პლატონზე ვიტყვის ვინმე რომ ეს გაუნათლებელი კაცი იყო, სოკრატეზე მერე დაბადებული იყო. ვერ დაიბადება თავისი ძალით ადამიანი ვერ დაიბადება. არა, დაბადებული ადამიანს შეუძლია გაყვეს ქრისტეს მითითებას, დაუბადებელი ვერ გაყვება. დაუბადებელი ადამიანი ქრისტეს კი არ მიყვება, ქრისტეს იყენებს, რასაც აკეთებს რელიგიები, კათოლიკები, მართლმადიდებლები და პროტესტანტების ნაირსახეობა. ისინი ქრისტეს არ მიყვებიან, იყენებენ ამას. განათლებულობა კიდე რომ მიდიხარ ქრისტესთან, თუ არ შეგცვალა მან და მთელი ბიბლია ეგ არის და ეს რომ სასწაული არის, სულიერი დაბადება რეალობაა და სასწაულია. მერე სულიერია ფიზიკურად დაბადებული ადამი, ეს სულის მატარებელი არის, ხო არ გონეთ? ეს გახლიჩილია მაშინ, ეს სინთეზირებული იყო მატერია როგორც სხეული ისე აქ და ამაში არის სული, რომელიც არის უხრწნადი და უცოდველი და ღმერთზე დამოკიდებული. როგორც ეს შორდება, აი გამოდის მორჩილებიდან, უკვე იწყება ორგანიზმში უცნაური რაღაც დაშლა, რომელიც გრძელდება 950 წელი ადამიანში. ჩვენთან დაბადებიდან 70-80 წელი გრძელდება. მეტი არა. აჰა, მაქსიმუმ 100. მაგრამ აუცილებლად დაიშლება და ჩვენ ვასაფლავებთ სხეულს, ტანსაცმელს და კარგად მოვრთავთ.
ძეგლებით ქვეყანაფულს დავახარჯებთ და აი ამ შეულში რაც იყო ის სული, ის საწავიდა. საწავიდა სული, რა მდგომარეობაშია, ძინავს, აი აქ შეიჭრა თეოლოგიების ათასნაირი თეორიებია. ესე იგი ლიტერატურული კიდევ ვიმეორებ, ნაწარმოების კითხვა ჩვენ კი არ გვცვლის, უფრო ხვეწავს არამზადობაში. მერე დახვეწილი ჰუმანისტები ვართ და ამ დახვეწილ ჰუმანიზმში არის мотиваცია გათახსირების და ვიყენებთ ყველას. ამიტომ უნდა შევიცვალოთ. ქრისტიანობა არის ადამიანის ცოდვილ სამყაროში შემოსული ქრისტეს თლიანი გამოცვლა ადამიანისა, მას მერე როცა ადამიანი აღიარებს, რომ იგი ცოდვილი ბუნების მატარებელია ქრისტესთან. მაშინ ხდება ეგ სასწაული და უკვე იწყება სულიერი ზრდა. და ეს სულიერი ზრდა შეწუხებული არის სული სხეულის თანდათანობითი ჭკნობით, მაგრამ ახარებს, რომ ეს თანსაცმელი გამოსაცვლელია. მას აღდგომის ჯერა. ხო კარგი რამეა ქრისტიანობა? აი ეს როც ცოდნოდა ვაჟბატონს თუ ქალბატონს, რომ ის დამიჩხაპრა ინგლისურად რაღაც სულელეები, მიხვდებოდა რაზე ალაპარაკი. ამას ესენი ერთ ყურში უშვებენ, მეორედან გაუშვებენ. შეშვება გამუშვება საქსატე. ულრიკი არის თუ რაღაცა რო დაირქვა. ულრიკი. უფრო უშანგა მოხვდებოდა მაგას თუ რომელიღაცა ისაკია ჯუმბერა. თუ ქცია და თუ ქალია ყველაზე კაი სახელი ან ჟუჟონა ან ფოთოლა. დღეს ყველაზე მეტი ციებცხელება არის მატერიის დაგროვებისა და მთლიანად ტოტალურად ადამიანის ცნობიერება მას აქ დაპყრობს და განათლებით სამსამსახურშია. ვნათლებით, იმიტომ რომ მაღალი ხელფასი ქონდეს, მაგრამ არ აქვს. ვსწავლობთ მაგით, ვარჩევ დარგებს სად მეტი ფულია. ხელოსნობასაც ვსწავლობთ იმის დამიხედვით სად მეტი ფულია. რომელი ხელობა უფრო სარფიანი. აი ეს არის мотиваცია ძირითად ადამიანებისა. და მე ვეძებთ სფეროდან სფეროში დავხეტიალოთ. შევედით ფიზიკაში, ვისწავლე ფიზიკა. თავდაპირველად მე გარკვეული მას აქვს კრიტიკული მდგომარეობა, ადგილი რომ ამით მე ფულს ვერ გავაკეთე, მასწავლებლად წავიდე, შრომას ვერ დავწერ, რა გამოვიგონო, გამოვიხედე, როგორ გამოიყენო ფიზიკა ჩემი განათლება ინსტიტუტი, აა სამღდელოებაში შევედი. მოუშიწვერე, ჩავიცვისა, ფართოგი ჯვარი ჩამოიგიდე, დავდექი იმაზე და აი პრაქტიკა რომ მქონდა წიგნებთან მუშაობისა სტუდენტი რო ვიყავი, ასე გავხდი თეოლოგი ფიზიკოსი. არც თეოლოგი ვარ, არც ფიზიკოსი. პროტოტიპი იცით ვინ არის? გიგანაძე, თეოდორ გიგანაძე. და ფილოლოგი ვიყავთ ასეთი, ჩვენ მინდიაშვილი. დაიხედა, გამოიხედა, ამისგან არც წერალი დადგებოდა, არ ჟურნალისტი, შეაფარა თავი იმას და გადაირჩინა თავი. ასე და გაყევით თქვენ. აქ ზოგი დაამთავრა ფილოლოგი, წავიდა ჟურნალისტი დაჭდა. დაამთავრა ფილოსოფიური ფაკულტეტი ახალგაზრდამ, დაჭდა იქ. ტელევიზორში არც ფილოსოფია იცის, არც პედაგოგად ვარ გაფილოსოფიისა, თორე ფილოსოფიური აღზრდა მართლაც საჭირო ახალგაზრდობისა. სიბრძნის სიყვალს რო ვასწავლეთ ან მეთოდებს ვასწავლეთ მიდგომისა, უფრო რაღაცა მაღალი იდეებამდე წაგვიყვანს ეს და ღმერთსაც გვაზიარებს. რამიშვილის ბიზინატივი რო არის და ააპრავებენ და ააპრავებენ ბიზნესს და ასეთი მთავრობას ისტორიას არ ყოლია. ამე მაგ რაიციან ჯერ მთავრობა 70 წელს ხوار არიან. აი ეს ოცნება რო არის, ეს უზურფასესი რაღაცა ჩუქარი გვაქვს საქართველოში. და ამის ვინც აკრიტიკებს და თუ ეს არის ნაცები და ოპოზიცია, ესენი ფაშტები არიან. ხო, ესენი რუსეთისკენ მიგვათრევენ და ეს ოცნება ევროპისკენ. ნახეთ? ამას რა თქონდა ფილოსოფიის ფაკულტეტის კურსდამთავრებულობა. რა თქონდა ამას ინგლისურის სწავლა. კურსების გავლა. რა თქონდა ამ ღადაობას, რა თქონდა განათლება. დაცინვას რა თქონდა განათლება და რა თქონდა იმას განათლება, რასაც ესენი აკეთებენ. მოусმენენ ტელევიზორში რაღაც რაღაცებს, დაჯექი მე და ჩართე ეპიზოდები და აკრიტიკე. ჩართე აკრიტიკე. ეს რა არის? ამას რა განათლება უნდა ხალხო? ასე სარფიანად ეძებენ. სად არის უფრო და მან დაი გადაიხარ ინსტიტუტში ლექტორი, 200 ლარად და 300 ლარად ყბა ჩამოგივარდება, იკითხე ციგნები და დებილებს მოუყევი ეგა. აი, ვიღადაო და ღადაობაში ფული მაგას რაჯობია? ტელეგრამი მირივარ, ყველა მიცნობს, იქ პატიჟებენ, აქ პატიჟებენ, კითხვის მისვენენ, რა სიბრძენი თავარი, იმდენი გამოცდილება მაქვს, უკვე კითხვებიც უნდა დამისვა, აკვანში როგორ ვიზდებოდი, ვინ იყო ჩემი ისენი? აი ესეთი სულელური ის რო არის, საქართველოს ტელევიზიაში დაუზახებენ ბოთეს და კითხვებს დაუსვენენ. თითქოს ახლა 100 წელი იყოს ეგა და ისეთი გამოცდილება აქვს და ისეთი მდიდარია ყველანაირად, რომ ამისი პასუხები საინტერესოა. იაგაკი წერეთელი კი არ არის რო ხლა კითხვის უსმევ. რა ცხოვრება აქ გავლილი რო? ექსკრემენტში დაიბადა და ექსკრემენტის სუნი დაყვება თელი ცხოვრება. ამას რა კითხვებს უსმევთ? თუ დაუსვებთ ნაუთ გაგზნობს სუნს. მე წავდი ისე იმაში რო მიდოდა და ანიმება, მაგრამ არა, და მივიყვან ბოლომდე, გამოვიყენებ. ჩვენ განხილვას გვაძლევს საზოგადოება, იმიტომ რომ იმ თავითვე მიდივართ მაღალი მოთხოვნილებები და რო ხდება გარემო ცოტა ნიჰილისტური, ხელს კლავენ, გარემო კლავს ჩვენ. ამიტომ ჩვენ გარემოზე უნდა მაღლა დავდგეთ და მეც ესე ბოლომდე მივიყვანე საქმე და თქვენც ბოლომდე უნდა მიიყვანოთ საქმე. როგორც აქ გადმოსვლაზე ბოლომდე. ხო ხედავთ, ძალიან ბევრი უკან დაბრუნდებოდა თურქეთში, ყველამ რო ვარ გითხრა. არა, დავიწყე ბოლომდე და მივიდეს საქმე. აი ბოლომდე მივიყვანეთ. და მე ამის მერე ხლა არჩევანი ის რა უნდა ის გააკეთოს.
მე მიყვარს ეს ბრძოლის უნარიანი ხალხი რა, როცა გამიზნული მოქმედებენ და შუაგზაზე არაფერს არ მეატოვებენ. აი მე რომ რაღაცას ჩავთავ ხო რაღაცა სერიას და რაღაცა ის არის უინტერესო ხო, მეუბნებიან გამორთე რა, არა უნდა დავისაჯოთ, თუ ჩავრთე ბოლომდე უნდა უყურო, რომ დავიწყე უნდა დავამთავრო, ვერ მივატოვებ. ასეა წიგნი შეგეშალა, რატომ კიდე ამ წიგს ხელი არ იცოდე? მაშინ ბოლომდე გადი, ბოლომდე გადი და ეცადე რაღაცა გაგაიგო. თუ ვერ გაიგებ კრიტიკულად მაინც შეაფასე. ახლა გადადი, გადმოდი, გადაწიე, გადმოწიე, დაიწყე კითხვა და მეატოვე, არ იცოდი რას კითხულობდი? არ იცოდი რას ხედავდი? არ იცოდი სად მედიოდი? ამიტომ მოდი რა ვიყოთ მიზანსწრაფული, დავიწყეთ და ბოლომდე მივიტანოთ რა და აი ჯამური ანალიზით მე ამას წარმოვადგენ ხომ, რომ შევაჯამებ. და შვაგზაზე მივატო, დავიწყე მივატოვე, მეორე დავიწყე მივატოვე. ხوارენ ადამიანები, ერთ დაიწყებენ, მეატოვებენ, მეორე დაიწყებენ, მეატოვებენ. უკვე ყველა წრეები მოიარეს, ცეკვის წრეზე, ბალეტის წრეზე, გიტარის წრეზე, ცეკვა და არფელი არ არის. რაც დაიწყე, მე რა ბოლომდე მიყევი იმას რა. და ის ფინალი გეტყვის, კარგი იყო ესა თუ არ იყო კარგი. ერთი ანეკდოტური ის იყო კიდე ეპიზოდი სასამართლოში გუშინა დააპოწელებენ სააკაშვილს და მას როგორც სანჩო პასა დაყვებოდა დონ კიხოტს ასე დაყვება ამას ამი სანჩო არის ნიკა გვარამია სასამართლო დარბაზში ჰიმნი იმღერეს უკრაინული არც ერთს ქონდა სმენა არც მეორეს ორივენი ბღაოდნენ გაიშაყირეს თავი მოკლედ ვერ გავიგე ამ კაცს პრობლემა აქვს ნუ ახლა ისეთ ასაკშია კლიმაქსმა იცის მამაკაცებში ტვინის არეობა და მთელი რიგი რაღაცეები რაღაც გარკვეული პერიოდი არ მომდარჩეს თორე არ გადაუარა. აი მე ვერაფრით ვერ გავიგე. საქართველოს თუ ჩამოხვედი, საქართველოს თუ მოქალაქე ხარ და გინდა იყოს ესა და პრეზიდენტი ხარ. უკრაინის ჰიმნი რაშვაში არის საქართველოს სასამართლოში, სადაც შენ დამნაშავედ ხარ. განსაჯელს კამზე ხარ და უნდა მიგისაჯონ, ხო? აი ეს ორი ადამიანი, სანჩო და სააკაშვილი, ბღაოდნენ დაჭრილი დათვებით. ნუ მოუშტენია. ორი სულელი ერთად რა. ან რა სასამართლო ესა? რა უფლებას აძლევენ? გამოდის კაცი უკრაინულ ჰიმნს მღერის, მობილურით მუსიკა ჩართეს. ჯერ ახლოს მივედი და ნახე კაცები. მოსამართლემ ხარ ჩაურთო ეს მუსიკა. ხო გაქვს რა, მოძრავი ხელში გა ყველაფერი ჩართავ და არის რა, მობილურში ყველაფერია. ფაქტობრივად ეს კომპიუტერია ხო. და იქ აწეული მუსიკა და ეს ორი სულელი მღერის ჰიმნს. არც ხმაგთ, არც ტექსტიციან და ბღაოდნენ. აი ვერ გავიგე ეს რა არის. რა გამოხატა ახლა უკრაინელი ერის რა ახლა? ჯერთი რა ხდება უკრაინაში, ესე დადგმული სპექტაკლი არაფერი არ ხდება. ხო ვიცით რომ სამყარო შევიდა, კარგი რეჟისორები, სცენარისტები ბჭყალებში დგამენ, ყველაფერს სულ იდგმება ყველაფერი. აღარ ხდება ესე გამიზნული რა ვიომოთ. ესეთ რამე არ არის. ეგ მანდაც ეგ დადგმულია. ყველაფერი დადგმულია, ხო, როგორც ორგანიზატორი ჭირდება თქვა ოლიმპიადა ზაფხულისა, ზამთრისას ყველაფერს. ამაც წინდაწინ წერენ ამას. ემზადებიან. ასეა ყველაფერიც, ომიც იდგმება უკვე. როგორ უნდა ვიომოთ, რამდენ ხანს უნდა ვიომოთ და რა იარაღი გამოვიყენოთ. თუ ამას არ შეათანხმები, არ დაი ვერ დაიწყებ ფონს. მართლა ესე კერვიტყუები. აი ბოლო რამოდენიმე, თქვათ, ათეული წლები ესეთი ომი მიდის. აი მეორე მსოფლიო ომის მერე ესეთი მასში გადავიდა რეჟიმში. ხო და რამ დადგმებში მონაწილეობა კიდე რატო უნდა ვიმონაწილეო მე ამ სპექტაკლებში მე არ ვიცი და ვიმიჯელო თამებს ეს მოხდება იქ აი მესამე მსოფლიო ომი და არის აპოკალიფსი და გახურებები პარალელურად ჩინეთში არის ჩაყალიბული პუტინი და არის ჟუჟონ კუკუნი არის იმ გენერალურ მდივანთან ჩინეთის მათხო კომპარტია და ვერ გაიგებ რა ის არის ხო ზამთრის ოლიმპიადა მიდი საქართველოს ყილაც აალდა 9 კაცი და არაფერი 0 ხის მედლები არ არის ჯერ შემოსული თორე მე მგონი ხის მედლებსაც ვერ აიღებდა ხო ოქრო ვერცხლი და ბრინჯაოვარი მე დავამატებდი რკინას ალუმინს ქვას ხეს ჩალას თივას და ჩამოურიგებდი ესე და ბოლოს ექსკრემენტის მედალიც კარგად გამომხმარი ღუმელში წეწყვით უნდა ჩამოვდო ვინც ამას იმსახურებს 9 კაცით ჩაყანყალდა საქართველოს ჰოკეი ამათ არ აღალთ არაფერი რა არის ესეც რა ფორმალობა ნახეთ აი ფონ აი ეს ყარაფელი არის აქ კანადაში იყო ვანკუვერში ჩამოვიდა კაცი და არ ჩამოასვენეს მათ. შეჯიბრზედაც ვერ გავიდა, მოსამზადებელი სანამ აიწებოდა ეს საწყალი ბიჭი, ჩამოსრიალდა იქიდან და ამის შედეგად ცოტა მერე ის გამოასწორეს რაღაცები და ეს იყო მსხვერპლი იმისა, რომ გამოესწორებინათ ის, თორე შეიძლება ბევრი მომკვდარიყო. ვანკუვერში, იყო ზამთრის ოლიმპიადა და კუბოჩი ჩამოიყვანეს მათ. საწყალი ჩვენიერი რა, ვინ დაწყევლა ეს ესერი, ა? ჯიოლაშვილი ალბათ ეს აკოთებული რო არის თქვენი უწმინდესი და უბინძურესი, ეს აკოთებული ესა და მე რას წინთხომე როცა ესე ვიძახი. კიდე კაი ამას ვაკეთებ, ვაბათილებ მაგ იმას თორე. ამის ხება რომ დავიწყო დაგვემხობა ხო მაგრა არა გავაბათილო, ქვას ხო არ ვესო, ხო არ ყოლავ. მოხუცებულია, არა პატივს ცემ, მაგრამ
ვის ემსახურება სატანას. ამიტომ მაგის გენება სატანის გენებაა, ეს აყროლებული სატანა, როგორ იყენებს ამ საცოდავ ბერახჩუას. არა, ცირკი კიდე რა არის, იცი? უკრაინის მოკალკე ბღავის საქართველოს სასამართლოში, განაგ საქართველოს გიმს, უკრაინის გიმს და უკრაინის ფეხებზე კიდია ზელენსკის სააკაშვილი. მაღალი თანამდებობის კაცი, რეფორმატორი, რაღაცა განყოფილება, რეფორმაციის, დიდი რეფორმატორის პოსტი მისცეს მაგას, გდია მეხუთე თვეა მანდა და ლექციებს ატარებს თვეში ორჯერ საქართველოს სასამართლოში. მე ესეთი კომიკური ქვეყანა მეორე არ ვიცი რა. 2-2 საათი გამოდის და მოძურავს ხალხს. ცირკი, აი ეს რა დადგმული სპექტაკლია. თქვენ რომელი კრიმინალი იცით, რომ ამ ლექციებს ატარებდეს იმაში? აი მას რატო აძლევენ? აი საათნახევარი ლაპარაკი და ყובה თავის საგმირო საქმეებს. რა გააკეთა, როგორ გააკეთა და იქიდან გადაკრავს მათრახ თავრობას. ეს რა სასამართლო არის? და მე ამ სასამართლოზე ამას რატო არაჩერებ, როცა ჩეულებრივი ადამიანის გააჩერებს მოსამართლე, გააგდეთ დარბაზიდან. ამან იყავლა უკრაინის ჰიმნი. რომელი უკრაინელი ბღავის ახლა საქართველოს ღიმს იქ? მე ვერ გავიგე ეს რა არის. რა, გიჟდება უკრაინაზე? მე რატო მეატოვე ეს ქვეყანა და რატო წამოხვედი რაღაცა ქურდულად არაჟინიანი მასში სულელივით შემოხვედი და მოვიდნენ სიცილი თრალი ნახევრად გახეთქილი ჩაჯექი მანდა და ეხლა ეძახი რატო დამიჭირეთო? მე ვერ გავიგე ეს რატო ჩამოვიდა, რატო? რა ჩამოსვლა არის ეს და სად არის ის ხალხი? სად არის? რატო არათანებენ და აღამებენ ციხის კარს? რატო დაგეწყდათ ეს ამის გამოშვება? ხალხზე ალაპარაკი. სად არის ჯანსუ ჩარკვიანის გოგონა, რომ შექმნა რაღაცა ხელმომწერეს? რატო მივიწყა ყველა? ეს რა არის? ცირკია, ცირკი, მორიგი ცირკი. ერთ-ერთი პარტიის ლიდერი თავისი ფინანსური შესაძლებლობებით არის დაპატიმრული, დაკოდილი, დამუშავებული. ვერბოვკას უკეთებენ. როგორც მელია წაიყვანეს ორი თვით, ვერბოვკა გაუკეთეს, გამოუშვეს. და აგერ შედეგი მელიას. ნელელა, ნელელა, უკვე წაუჩოქა. პოფი იყოს, პოფი ვინ შევიდეს? იქ ორ სიტყვას დაიმახსენე, პოფი. ნატელაშვილი კიდე. ეს მეორე ვინ არის საერთოდ ეს? რა დღეში იყო იქ რო შევალდა? ჯერ გადახდი, მე ჰოპლა დაიძახე. ჯერ იქ არ შესულხარ და ისინი წა უყენა რა, ულტიმატუმი. 40 წუთიანი გამოსვლა უნდა დამითმოთ. ჯერ იქ მიგასუნინებენ. ისაც არ გეყოფა რომ 4 წლის განმავლობაში ქვეყანა ფული იღე და არც ერთხელ არ შესულხარ პარლამენტში? ამას ეხლაც ეგრე უნდათა? ამიტომ რომ დააპირა შესვლა უცხრეს, იცი რა არის სამთის კვალი. წადი აქიდან ქანქარა, ხო იცი იმაში რომ აბა ხანუმ ქანქარა, გასწი აქიდან ჩქარა. TikTok-ოი დავაი დასვიდანია. იქ ერთი სიმღერა ვერ მოაყოლეს ამაზე. TikTok-ოი დავაი დასვიდანია. აი ამაზეც უნდა ეთქვა ამ ნათელაშვილზე. ტვინი რო წაიღო, Facebook-ზე რო ჩაატარა, გამოკითხა და უცხრეს, შეებზანდი იქა. თუმცა ყველას ეგარ უთქვია. ეუბნებიან რა სიტყვა დაიცავი რა. აი ახლა გამოვიდა ტელევიზია აპარავებს. აი ესე ის მეგრელი ქვეში ყო ჯგირი-ჯგირი სიძახოდაო. ეს კეთილძაღლი ესა. რა წაიღე ტვინი? შენც ხომ მონაწილეობ ამ სცენარში, რომლის ავტორი საერთოდ პოლიტიკური დრამატურგი ყოფილა ბიძინა ივანიშვილი. რაღა პოლიკარკი კაკაბაძე და რაღა ბიძინა ივანიშვილი. რა წერენ ამ პიესებს, სცენარებს, დგამენ? ყავს აგე რა, უნიჭო და ნიჭიერი მსახიობები, პოლიტიკოსები. ცულის მთავაროლებს ხან ღარიბაშვილია, ხან კვირიკაშვილია, ხან ბახტაძეა. მინისტრებს ცulis ხან კალაძე, მერე იმას იქით გადაისურის. ნახეთ, როგორ იცვლებიან ბიძინას სცენარის მიხედვით გმირები. გადაადგილებები. მიდის ესა დადგმული სპექტაკლი. ჯოგი კიდე უყურებს, უყურებს საწყალს. და ერთი სულია გაქცევა, ამ გაქცევას კიდე კოვიდის კარები არის, ყველგან კოვიდ კარები არის. ვერ გააღებ ამ კოვიდ კარებს აცრილი თუ არა ხარ, რა უბედურება ეს. თუ გააღე მაგი ჩაწყობით იქ სადაც ჩადიხარ, იქ დახვდება კარები. კოვიდ გასაღებით და აცრილი თუ არა ხარ ვერ გააღე. ეს წებლ არ არის.